სოფლიოს ფეხბურთის და ჯანდაცვის საერთაშორისო ორგანიზაციებმა თხოვნით მიმართეს იტალიის ფეხბურთის ფედერაციას, რომ კორონავირუსის ეპიდემიის გავრცელების თავიდან ასაცილებლად ჩვენი რეკომენდაცია იქნება სერია ა-ს და იტალიის თასის თამაშები მაყურებლის გარეშე ცარიელ სტადიონებზე გამართება. იტალიელების პასუხმაც არ დააყოვნა. თქვენ მაგაზი არ ინერვიულოთ. ჩვენთან მთელი სეზონის განმავლობაში ისედაც მხოლოდ ორ თამაშზე დადის მაყურებელი. მართლები არის. ო, კარგი ამბებია. ევროპაში ხელების დაბანის რეიტინგში მესამედან პირველ ადგილზე გადავედით. ქართველებო, გილოცავთ. ასე თუ გავაგრძელეთ, ვერადროს მეღარანაირი ვირუსი აღარ მოგვერევა. მოგესალმებით BR Time-დან. ჩენა რო გატუზომ, განაცხადა რო ბურთის შენარჩუნებაში ისეთი ველამაზები უნდა ვიყოთ როგორც ბრედ პიტიაო, ხოლო არტემევაში ჩემსავით საშინლებიო. ჩენა რო მშვენიერია, მაგრამ იდეალური გუნდისთვის მხოლოდ ეგ არ არის საკმარისი. შეტევაში ისეთივე სტრაფები უნდა იყოს, როგორც უსეინ ბოლტია და არა როგორც მე ვარ. კარში ისეთივე მოქნილები უნდა იყოს, როგორც სპაიდერმენია და არა როგორც მე ვარ. და უნდა გქონდეთ გამარჯვების ისეთი მადა, როგორც მე მაქვს. სან პაულოზე ნეაპოლიტანელები ბიანკონერის წინააღმდეგ. იტალიის თასის მეორე ფინალისტი ნეაპოლში გაირკვევა. გატუზო შეგირდება პირველი შეხვედრა სტუმრად მოიგეს და 6 წლიანი პაუზის შემდეგ კლუბის ისტორიაში თას მე-6-ე დაშურებიან. ნერაზური 7 გზის მოახერხა იტალიის თასის მოპოვება, თუმცა ინტერმა წარმატებას ბოლოს თასზე 2011 წელს მიაღწია. ძალიან საინტერესო განცხადება გააკეთა ჯენარო გატუზო. მან თქვა, არჩევანი რომ კონდეს წელს ჩემპიონთა ლიგაზე ბარსას გავცდე და მეოთხე ფინალში ვითამაშო, თუ სერიაში მე-6 ადგილზე გავიდე და მომავალ წელს ევროპის ლიგაზე ვითამაშო, მე მე-6 ადგილზე გავიდოდიო. აქ ახლა ორი ამბავი მაქვს ჯენაროსთვის, კარგი და ცუდი. დავიწყებ კარგით. ჯენარო, კარგი ის არის, რომ გულახდილი ხარ და გულს ფელად გული გაგმოგვიშალე, მაგრამ ცუდი ის არის, რომ ეს ყველაფერი ეს კონფერენციაზე ხარ მიკროფონში და თან კლუბის პრეზიდენტმა გაიგო. წარმატებას გისურვებ, ჯენარო, კლუბების მეტი რა არის? ნაპოლის 5 მატჩიანი წაუგებელი სერია აქვს, ძალიან ბევრი კითხვა დაგროვდა გუნდის მთავარ მწვრთნელთან, ამიტომ ბეთბარი წარმოგიდგენთ ჩვენს გამოგონილ ინტერვიუს ჯენარო გატუზოსთან. ბატონო ჯენარო, სანამ პრეს კონფერენციას დავიწყებთ, აი თვალზე გაქვთ რაღაც. გაზეთი რათელ მხილველი. ბატონო ჯენარო, როგორ შეეწყვეთ თქვენს ახალ კლუბს? რა ახალ კლუბს? უი, ხუთი თვით ვიჩქარე კითხვის დასმა უკაცრავად. გაზეთი 4-3-3. ო, შენიერი ტაქტიკა, ერთი წუთი ჩავინიშნა 4-3-3. ჟურნალი რა არის? თქვენი პროგრამა მაქსიმუმი და პროგრამა მინიმუმი ნაპოლიში რა არის? ჩემი პროგრამა მინიმუმი არის ამთვის ბოლომდე რო არ გამაგდონ და პროგრამა მაქსიმუმი არის წლის ბოლომდე რო არ გამაგდონ. ჟურნალი ლასკალა. კოპა იტალიის ფინალში თუ გახვალთ, მაგრად მინდა დავნახოთ. გაზეთი მორზე სამბანი. არა, გასაგებია თქვენი პოზიცია, მაგრამ მე ვერანაირად ვერ დაკითხებით, ჩვენ ყველანაირად მზადდებით ამ თამაშის მოსაგებად. ნერაზურის რთული მდგომარეობიდან გამოსვლაში წესით დიდი სამსახური რომელუ ლუკაკომ უნდა გაუწიოს. 27 წლის ბელგიელმა ფორვარდმა მიმდინარე სეზონში საკლუბო დონეზე ოფიციალურ შეხვედრებში 23 გოლი და 5 შედეგიანი გადაცემა გაახერხა. ისიც აღსანიშნავია, რომ ლუკაკუ კალჩოს 3 შეხვედრაში მატჩის საუკეთესო მოთამაშედ იქნა მიჩნეული. ჩემი პროგნოზია ინტერის მეტი კუთხური, გამომდინარე იქიდან, რომ გუნდს აგებული აქვს და ყველა ვარიანტი უნდა შეუტიოს ამ თამაში და ისედაც ეს გუნდი ამ წელს ძალიან კარგ სწრაფ და შემტევთებულს აჩვენებს. ხშირად ვიტყოდნენ, რომ შეუტიონ ფლანგებიდან, რასაც მოყვება ხოლმე სტანდარტულები, იგივე კუთხურები. არ გონია ეს თამაში გამონაკლისი იყოს, ამიტომ გონია, რომ ამ თამაშის ინტერი ჩამოაწვის მეტ კუთხურს. ჩემი პროგნოზია ნაკლები გოლი. ნაპოლიმ გასვლაზე მოუგო ინტერს და ვფიქრობ, რომ გატუზო თამაშ ჩაკეტავს, ჯერ ისედაც არ იკავს ხოლმე შემტევი ფეხბურთის თავს, მაგრამ ახლა მითუმეტეს, როდესაც ერთი ნაბიჯი აკლია ფინალამდე. ისინი ყველაფერს იზავენ, ალბათ მხოლოდ კონტრშეტევებზე გადავლენ და მაქსიმუმ ერთი გოლი გაუშვან, ამიტომ ნაკლები გოლი. ლიდერბეტის მოცემული ვრცელი პროგრამიდან ვირჩევ პოზიციას X2 ანუ ინტერის არტაგება. წამყვანი კარის დარაჯის სამირ ჰანდანოვიჩის გამოკლებით ნერაზური საკადრო პრობლემებს არ უჩივის და ვფიქრობ, რომ ყველა ღონეს იხმარს, რათა წარუმატებელი მინისერია დაასრულოს და კლუბის ისტორიაში 9 წლიანი პაუზის შემდეგ მორიგი ტიტული მოიპოვოს.